რუსთავის იუსტიციის საქართველოში შვედეთის სამეფო ელჩედიანა იანსეს თანხლებიერებთან ერთად სტუმრობდა მათ მასპინძლობა საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილემ გიორგი ბაშაძემ გაუწია და სტუმრებს იუსტიციის სახლის კონცეფცია გააცნო. დელეგაციის წევრებისთვის მოეწყო სპეციალური ტურის, რომლის დროსაც მათ საშუალება ჰქონდა დაკვირვებოდნენ იუსტიციის სახლის ფუნქციონირების სპეციფიკას და მომხმარებელთა მომსახურების პროცესს. ბაშაძემ სტუმრებს საქართველოში მომსახურების სფეროში გატარებული რეფორმების შესახებაც მიეწოდა ინფორმაცია. რაც თავარია, ინტერესი არის დიდი იქედან გამომდინარე, რომ სისტემა, რომელიც შექმნა, არ შვედეთში არ არის და არც სხვა ქვეყნებში არ არის. შესაბამისად, ჩვენ იუსტიციის სახლი, როგორც საქართველოში, თაგარდა ასევე საქართველოს გარეთ უკვე ხდება საქართველოს სავიზიტო ბარათი, ჩამოდიან ადამიანები, ეცნობიან ამ პროექტებს და უნდათ, რომ თავის ქვეყნებშიც განახორციელონ.